მაშასაც ახალ დღის 3 საათზე თავისუფლების მოედანზე კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია დანიშნული რა მოლოდინი აქვს კოალიციაში ხვალინდელი დღის მიმართ და რას ნიშნავს ქართული ოცნება მომდევნო თვეების განმავლობაში ჩვენ შეკითხობს ბიძინა ივანიშვილი უპასუხოს ბატონო ბიძინა გამარჯობათ ხვალიდან იწყებთ საარჩევნო კამპანიას თბილისში როგორც დაანონსებულია რა გეგმები გაქვთ რეგიონებში პირველ რიგში თბილისს მოგახსენებთ რომ და კიდევ ერთხელ მინდა ისარგებლო შემთხვევით და მოუწოდოთ თბილისელებს რომ აუცილებლად მოვიდნენ ხვალინდელ შეკრებაზე ხვალ ვიწყებთ ჩვენ საარჩევნო კომპანიას როგორც თქვენ აღნიშნეთ ეს გადაიზრდება და გადავა რეგიონებში მე კონკრეტული გეგმა არ მინდა თქოს გავაჟღერო რამდენადაც ხვალ ვაპირებ სად გვექნება შემდგომი შეკრება ჩვენ შეკრებაზე მინდა რომ თქვა ეს მაგრამ ჩვენ აუცილებლად ჩავალთ ყველა რეგიონში ჩავალთ ყველა ქალაქში ყველა სოფელში და ყველას მივწვდებით და მივუტანთ ინფორმაციას და ყველა ქართველს მომმართავთ ისე როგორც შეიძლება ჩვენს ქვეყანას და ჩვენ საქართველოს. ბატონო ბიძინა, არსებობს ბევრი ფაქტი, როდესაც ჩვენს მხარდამჭერებს ემუქრებიან, მათი ოჯახის წევრებს ემუქრებიან, მე ვსაუბრობ საჯარო მოსამსახურეებზე და საბიუჯეტო სექტორში მომუშავე ადამიანებზე. ხშირად ყოფილა მათი დაპატიმრებების შემთხვევები მუქარა ოჯახის წევრების და მათ მიმართ. ასეთ ადამიანებს რას ეტყვით? საუბრობთ ესეთ ადამიანები მართლაც ბევრი არიან. ჩვენ როგორც შეგვიძლია კანონის პარაგრაფში მაქსიმალურად ცდილობთ მათ დავეხმაროთ. სხვათა შორის ძალიან კარგი ცვლილებები მოხდა სამოქალაქო სექტორში ამ ბოლოს თუ მიაქციეთ ყურადღება. შეიქმნა კომაგი, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ მოახერხა და დახურა, როგორც მე ვიცი, დააყადაღა მისი ანგარიში. მაგრამ მე როგორც ვიცი ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში რამდენიმე კომაგი ჩამოყალიბდა ახალი, როგორც სპარტაკი თუ გახსოვთ ფილმი, ია სპარტაკ. რაც ამის გავს ხორცილდება, ეს ძალიან კარგი ნიშანია იმისა, რომ სამოქალაქო საზოგადოება იღვიძებს და იღვიძებს საერთო საზოგადოება და ეს კარგი ნიშანია იმისა, რომ პროცესები უკვე ისეთ მიმართულებას ღებულობს, რომ შეუქცევადობისკენ მიდის და ხალხმა გამოიღვიძა და გაძლიერდა. მე ამ სექტორის გააქტიურება უკვე თავისთავად კარგია მათ დასაცავად და მე ამას ძალიან მივესალმები და ძალიან კარგია, რომ ეს ხდება. ჩვენი მხრივ მაქსიმალურად ვცდილობთ, როგორც შეგვიძლია და რაც კანონი რასაც გვაძლევს საშუალებას, რომ მაქსიმალურად დაუდგეთ და მაქსიმალურად დავეხმაროთ მათ. მე მოუწოდებდი საქართველოს მოსახლეობას, რომ ნუ ეშინიათ. მე მგონი, რომ შიში კი არაა მთავარი პრობლემა, მთავარი პრობლემა მაინც არის ნდობა. ამ ნდობის ნიშნები ძალიან დიდი გაჩნდა უკვე საქართველოს მოსახლეობაში და მე მგონი, რომ პროცესები უკვე ისე მიმდინარეობს, რომ ხელისუფლებასაც უკვე ნაკლები ძალა რჩება მათზე დიდი ზეწოლა მოახდინოს. ჩვენ ხვალიდან დაწყებული და მე ხვალი დღის დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი მოვა თბილისელი, დიდ ძალას ვაჩვენებთ. ეს არის ერთ-ერთი, ვთქვათ, თუ გნებავთ, აი ჩვენი მხრიდან დახმარებას, რასაც თქვენ მიმითითებთ და მიმანიშნებთ, აი ესაა, რომ ჩვენ უნდა ერთად დავდგეთ და დიდი ძალა ვაჩვენოთ. ეს არის ძირითადი ალბათ და ერთ-ერთი მთავარი, რომ დაეხიოს უკან მოძალადე ხელისუფლება. სხვა მხრივ კიდევ გამიმეორებ, რომ ძალიან კარგი პროცესები დაიწყო და მე ძალიან მეხარია, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ გამოიღვიძა და ერთ კომაგს, რომელსაც ეგრევე დაედაკნენ, ამას მოჰყვა რამდენიმე კომაგი და იღვიძებს მოსახლეობა და ეს კარგ დაჩვენებს, რომ პროცესები იწყება და ღებულობს შეუქცევად ხასიათს. გასწრებია ბატონო ბიძინა, თქვენ ჩემთან საუბარში ხოლმე ორჯერ ახსენეთ, რომ შეურცევადი პროცესებია და თქვენ ხშირად იმეორებთ ხოლმე ამ ფრაზას, რომ დაიწყო შეურცევადი პროცესები და ასევე საუბრობთ, რომ თქვენი პოლიტიკური ძალა გაიმარჯვებთ. რა გაძლევთ ამის გარანტიას, ეს ოპტიმიზმის გარანტიას? დიახ, იმას, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა გაიმარჯვებს, ამას კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, თავში ვიცოდი, სანამ პოლიტიკაში შემოვიდოდი, როგორი განწყობაა საქართველოს მოსახლეობაში და ამის იმედს და ამის ძალას მე მიქმნის ის, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აუტანლად მიაშინია დღევანდელი ხელისუფლება და ჩვენ საკმარისია მას მივცეთ საპირისპირო ნდობა, ნდობა ჩვენი მხრიდან, რომ ჩვენ გამოხვეს და ეს ყველაფერს გადაწყვეტავს. რაც შეეხება იმას, რომ პროცესების შეუქცევადობაზე ხშირად საუბრობ, შემიძლია ესეთი მაგალითი მოვიყვანი, ერთი ან ორი მაგალითი, თქვათ, ერთი ძალიან საინტერესო მაგალითია, თუ გახსოვთ, თქვენ ახალგაზრდა ხართ, შეიძლება არც გასაოდეთ საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესი, როდესაც გარბაჩოვი იყო გენერალური მდივანი ბოლოს და საბჭოთა კავშირი ძალიან უშლიდა, უჭირდა, ცენტრალური ბანკი გაკოტრებული იყო, პრაქტიკულად ვალუტა აღარ ჰქონდათ და გარბაჩოვი ეძებდა ახალ გზებს და მოიფიქრა დემოკრატიზაცია. ეგონა, რომ კოლექტივიზაცია უკვე იყო და ახლა შეიძლება დემოკრატიზაცია და ამ პროცესის ეს პროცესები ისე აგორდა, რომ გადაიყოლა გარბაჩოვის და საბჭოთა კავშირის.
ადამიანი როდესაც იგრძნეს რომ შესაძლებელია მათ ძალა გამოიყენონ და დაიბრუნონ თავისუფლება, მოხდა ის რაც უნდა მომხდარიყო. მე მხედველობაში მაქვს რომ ადამიანი მუდმივად აზროვნება რაც დაიწყო იმის შემდგომ სულ მუდამ ეძებს თავისუფლებას, მაქსიმალურ თავისუფლებას და ამისკენ იხვწის. და როდესაც ხელოვნურად ხდება ბარიერების დაწესება, როდესაც საშუალება ეძლევა საზოგადოებას ის ფიქსირად არ ანგრევს ამ ბარიერებს და ეძებს კარგზას, ხალას, თავისუფალ გზას. აი ეს მოხდა და კარგი მაგალითი იყო რომ დემოკრატიზაცია რაღაც ეტაპამდე უნდა და გარბაჩოს ახალი გზები ახალ ამით საბჭოთა კავშირის შენარჩუნებას ცდილობდა რეალურად მივიღეთ ის რომ ხალხმა ნახა, გაერთიანდა და მივიღეთ ის რაც მივიღეთ. და უფრო კარგი მაგალითი შეიძლება საქართველოს მაგალითზე მოგახსენოთ იმის შემდგომ რაც პოლიტიკაში მოვედი მახსოვს ოქტომბერში განმაცხადება გავაკეთე ნოემბერში ჩავადარეთ პირველი კვლევა. კვლევა მაჩვენა რომ ჩვენ ყველა ქართულ რეგიონს ვიგებდით დასაწყისშივე ნაციონალურ მოძრაობას ვიგებდით გარდა სამეგრელოს რეგიონისა. Და ვაგებდით ძალიან მაგრად სამეგრელოსაც მაგრად ვაგებდით და ვაგებდით ძალიან მაგრად კომპაქტურად დასახლებული სომხების და აზერბაიჯანელების ადგილებს ვაგებდით ძალიან მაგრად. თანაშენს ყველა ქართულ ცოტას თუ მეც, მაგრამ ყველგან ვიგებდით ქართულ რეგიონებში, ქართულ დასახლებულ ქართულ რეგიონებში. ჩემ ახლობლებმა ძალიან კარგად იციან, რომ ძალიან ხშირად ვიყინებ საქართველოს ძირითად საუბრობ, რომ მეგრელები განსაკუთრებულად ნიჭიერი ხალხი არიან მეთქი, ხშირად ამას ვამბობდი, ხო შემიძლია გავინაურო. და მახსოვს ახლობლები როგორ მეუბნებოდნენ, რომ აი შენი მეგრელები. ნახე, რომ იქ საერთოდ არ აგაქვთ რეიტინგი და აი ამას აპრილში ჩავატარეთ ბოლო კვლევები. ჩვენ შედაკვლევებს ვატარებთ, რომ კარგად გავიგოთ ხალხის განწყობა და ამას არ ვაქვეყნებთ. შეგნებულად არ ვაქვეყნებთ, მაგრამ აქ შემიძლია გამოვიყენო, რომ აპრილში კვლევები, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, სამეგრელოს რეგიონი უკვე საქართველოს საშუალო მაჩვენებელს აცდა. აი ეს არის მეგრელების ნიჭიერება და აი ეს არის ის რეალობა, რასაც მე კარგად ვხედავდი. როგორც კი ნახეს მეგრელებმა, რომლებიც მართლაც ნიჭიერები არიან, სხვა ქართველები ძალიან ნიჭიერები არიან, რა თქმა უნდა. როგორც კი ნახეს, რომ გაჩნდა შესაძლებლობა, როგორც კი ნახეს, რომ გამოჩნდა პარტია, კოალიცია, გამოჩნდა კაცი, რომელმაც შეიძლება შეცვალოს სიტუაცია. ისერად შეიცვალეს პოზიცია. და სამეგრელოში თავდაპირველი რაც იყო იქ, განსაკუთრებული ზეწოლა ხორციელდება, თქვენ კარგად იცით. და საერთოდ თუ გნებავთ ეს ფაქტი, კიდევ უფრო შორსაც შეგვიძლია წავიდეთ და საქართველოს ისტორია გავიხსენოთ. საქართველოს სწოლია მოძალადებული მტერი, რომელსაც ვერ მოერევია საქართველო და ჩვენ ცნობის გამალობაში მრავალჯერ ყოფილი ასეთ შემთხვევები, რომ ვიყავით დაპყრობილნი და ქართველები რაღაც ეტაპზე ამას ეგუებოდნენ. მაგრამ როგორც მოიკრებდნენ ძალას, თავისუფლებისათვის ბრძოლა ქართველებს გააჩნდათ მუდამ და შეიძლება სხვაზე მეტი. და ეს არის ქართული სისხლი. ქართველებმა მოახერხეს და დღემდე მოვიდნენ იმით, რომ მოთმინების უნარი ჰქონდათ. და ბოლომდე არც ხდებოდნენ და არ აღდებოდნენ ესე რომ ვთქვათ სიტუაციას, ვთქვათ რთული სიტუაციები, რომელიც ისტორიულად იყო. იცოდნენ სწორი მოთმინება, მაგრამ სწორ დროს ნახულობდნენ და ქართველები ახერხებდნენ ტრისტვის ცხვირფერი მიემტრიათ, როდესაც ძალას იკრებდნენ. ეხლა მე ცუდი მაგალითზე არ მინდა რომ გავჩერდეთ, ჩვენ არავის ცხვირფერის მიემტრიობას არ ვაპირებთ, მაგრამ ჩვენ ჩვენი ქვეყანა უნდა გავათავისუფლოთ მოძალადე ხელისუფლებისაგან. ეს რაც ხდება დღეს ქვეყანაში, რომ და რასაც ცდილობს დღევანდელი ხელისუფალი და ну, რა თქმა უნდა, ერთ კაცს ვაკეთებ უდმივად აპელირებას და დღესაც არ მინდა რომ გამოვტოვო. ეს არის ერთი კაცის იდეოლოგია და აბსოლუტურად გაუაზრებელი იდეოლოგია. ეს არის ადამიანის ფსიქიკის, ადამიანის ხასიათის საწინააღმდეგო ფსიქოლოგია და ეს აკეთებს იმას, რაც მიუღწევადია. პირველად, რომ ჩავთვალოთ, რომ ეს რაღაც მოდელი წარმოვიდგინოთ და არ გვეცოდება არც საქართველო, არც ქართველი, არც ადამიანი და იმას, რასაც ეს აკეთებს, აბსოლუტურად მიუღწევადია და უმეცრობა და არ ესმის, რომ ეს არ შეიძლება. ადამიანის ხასიათი სხვანაირია, სხვანაირია ადამიანი და სხვანაირია თვითონ ქართველი, კიდევ განსაკუთრებით. შესაბამისად, აი ეს პროცესებს რო დაუბრუნდეთ და თქვენ თავარ კითხოს, ეს მაქვს ხედველობაში, რომ სამეგრელოს მაგალითიც, მე სხვა რეგიონებში განწყობაც კარგად ვიცი. დღევანდელ დღეს და აპრილიდან, თქვათ, აპრილის შემდგომ ჩვენ კიდევ ბევრი რამ კარგი გავაკეთეთ. თვითონ ის ფაქტი, რაც წინა კითხვაში მეგიპასუხეთ, რომ სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი გამოცოცხლება შეიგრძნობა, ამის შეჩერება უკვე შეუძლებელია. მაგათ ცოტა ხანს კიდევ ალბათ გააგრძელებენ მსგავს ესეც საზაგლობებს, რასაც აკეთებენ. ეხლა ხალხის დაპატიმრებებზე ვიკითხეთ და აი ესეც მალე მე საქართველოს მოსახლეობას ვაძლევ იმის რომ მალე შეწყვეტენ ამას. ნახავენ რომ ამას არავითარი ფასი და აზრი აღარ აქვს. ის რაც თავში ჩანდა და მე კარგად ხედავდი, ესენი დაინახავენ ცოტა მოგვიანებით და თუ უფრო გვიან და კიდევ გადააჭარბებენ, მაშინ ესენი მოახერხებენ საკუთარი ხიდებიც კი დაწვან და მათ შეიძლება საქართველოსში აღარ დაედგომებოდეს და კიდევ ერთხელ მინდა რომ შევახსენო რომ კონირებას მოუხმონდა შეწყვიტონ საკუთარი ხალხის ძალადობა და გადადა მოექცნენ კამერების ჩარჩოში. გასწრებია, დიდი მადლობა. არ შემეძლე არ ვკითხოთ ამის შესახებ
ხართ ამორჩეული სიმეთზე ამ წუთში ახსენეთ. ფიქრობთ რა ქართველი ემიგრანტების მხარდაჭერის მოპოვებას და რამე პროგრამა თუ გაქვთ მათთან რამე წინასაარჩევნო პროგრამა ესეთ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია ბატონო ბიძინა ბოლოს წლებში საქართველოდან გასული. დიახ, საუბედუროთ. საუბედუროთ ერთ-ერთი ჩვენი ოცნება და ხოლმე მინდეს მიტინგზე რომ წარმოთქვა არის ის რომ ჩვენ უნდა დაიბრუნოთ ჩვენი ქართველები. Უნდა შევფნათ ესეთი სიტუაცია რომ აქ იყოს ცხოვრება საინტერესო. Და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს პროგრამა, რა თქმა უნდა ჩვენ შეიძლება დღეს არ ჩანს ესეთი აქტიურობა, მაგრამ ყველაფერი მიდის გეგმიურად. ჩვენ ყველა ქვეყანაში მუშაობთ ჩვენს ემიგრანტებთან, რომ მათ მოახერხონ მაქსიმალურად მაქსიმალური ჩართულობა იყოს პროცესებში, რაც საქართველოში მიმდინარეობს საჩვენო მმართველობაში და რომ მათ მიიღონ მონაწილეობა. ეს ერთი, რომ არჩევნებში სწორი პოზიცია დაიჭიროთ და მეორე, რომ მათ ზაობა შეუქმნათ მომავლისთვის, რომ დროულად გამოიხედონ და დაბრუნდნენ თავის ქვეყანაში, იმის შემდგომ, როდესაც შევქმნით ამის შესატყვის პირობებს. Ძალიან მინდა კითხოთ ასევე, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს. დღევანდელ საჯარო მოხელეებს და პოლიტიკურ თანამდებობის პირას აქვთ იმის მაგალითი, როგორ ერთცეოდა, ვთქვათ, ეხლანდელი ხელისუფლება, როგორ ერთცევა ხოლმე ხელისუფლება წინა ხელისუფლებას. თქვენ თქვით, რომ ყველა აგებს პასუხს ისლის სამართლის დანაშაულის მიხედვით, რამდენად ძიმია მათი დანაშაული. Რა გარანტია აქვთ იმ ადამიანებს, ვინც დღეს ხელისუფლებაში არიან, რომ თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სასამართლო იქნება სამართლიანი მათ მიმართ? მოგესმით. სასამართლო და სასამართლოს მოხელეები, მე მგონი, საქართველოს საკმარისად ყავს ჩვენ ისეთი, ვისაც შეუძლია სწორი და გამართული სასამართლო აგონ. და მე ძალიან ბევრ სპეციალისტს ვიცნობ და ვიცი საქართველოს ნომარი ამ თქვათ საზოგადოებრივი მოძრაობა, როდესაც ჩამოვაყალიბეთ იქ თემატური ჯგუფი შევქმნით სპეციალური და მე რამდენიმე სტუმრად დავესარი. რაც თავარი არსებობს ხალხი. ამის შემდგომ თავისუფლ სასამართლოს შეიძლება პოლიტიკური ნება ზემოდან, რასაც მე არ მგონია, რომ საქართველოს მოსახლეობა შემიეჩვევა, რომ მე ამისთვის მოვდივარ. ეს ნება იქნება ხელისუფლებაში მოსვლის პირველსავე დღესვე, რომ ხელისუფლებას არ ექნება უფლება ჩაერიოს სასამართლოს საქმეებში. ნუ აქ რაღაც ნდობის ფაქტორი ალბათ იმუშავებს და საერთოდ ნდობაზეა ეს არჩევნები და მე მგონი, რომ ეს კარგად წამოვიდა ხალხში, აგორდა და დაიჯერეს, რომ ჩვენ კარგი გუნდი ვართ, ჩვენ სორი გუნდი შევკრიბეთ, სორი კოალიცია გვაქვს. მე მგონი, მეც მიცნეს და გაიგეს, რისთვის მოვდივარ და რატომ მოვდივარ. და იგივე ნდობა შეიძლება გადმოვიტანოთ სასამართლოზეც, რომ ეს არის ჩემი ძირითადი მიზანი და ამისთვის მოვედი მე. სხვა მიზნები არაფერი არ მომძრავებს, რომ ქვეყანაში პირველ რიგში უნდა აღდგეს სამართლიანობის განცდა. და რა თქმა უნდა, სასამართლომ ისერათ უნდა გათავისუფლდეს ხელისუფლების მოხელეების ზედმეტი ჩარევისაგან. ამის შემდგომ ეს ძალიან იული გასაკეთებელია, ამის შემდგომ ტექნიკური ნაწილი ის, რომ სწორი სპეციალისტები და კონკრეტეს იქ სწორი მექანიზმები ჩაიდოს, როგორ უნდა ფუნქციონირებდეს სასამართლო. მე რამდენჯერმე დავესარი კიდევ მეორებ ამ სპეციალისტების ჯგუფის შეკრებას და ჩვენ ვყავს შესატყვისი სპეციალისტები და კიდევ გვაქვს რაღაც პროგრამაში გაწერილი სხვა აზრები, რომ შეიძლება ევროპასთან რაღაც ურთიერთობებითაც დამატებითი კონტროლი მოახდინოთ ჩვენ სასამართლოს, რომ პირველ ეტაპზე რომ ეს პროცესი დაიწყოს და შევიდეს იმ ფაზაში, რომ შეუქცევადი გახდეს. ეს არის ერთ-ერთი შეიძლება პირველადი ამოცანა ჩვენი, რომ ქვეყანაში უნდა ავდეს სასწრაფოდ სამართლიანობის განცდა. რაც შეეხება ჩინოვნიკებს, მე კიდევ ვიმეორებ, რომ არც ერთ შემთხვევაში პოლიტიკური ნიშნით არ იქნება დევნა, მაგრამ ვისაც აქვს სამართლებრივი დანაშაული ჩადენი, სამართალი დარღვეული და ამ მხრივ კანონდარღვეები დაფიქსირებულია, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვიქნებით ერთ დამხმარე და არც პირიქით, რა თქმა უნდა, პროცესები უნდა განვითარდეს ისე, როგორც ვითარდება ნორმალურ ქვეყნებში და აი ეს არის ალბათ გადამწყვეტი და ძირითადი ჩვენი მიზანი, რისთვისაც მოდივართ ხელისუფლებაში. რა შეგვიძლია და მე არ შემიძლია კითხოთ პოლიტიკური პარტნიორების და ქვეყნების შესახებ. ძალიან ბევრ საუბრობენ იმაზე უკვე თბილისში, რომ თქვენი პარტნიორია ამერიკა, თქვენი პარტნიორია ასე შემდეგ. სად არის ის ქვეყანა, რომელსაც ასე საუბრობენ თბილისში და ამდენს? რა როლი აქვს მას? რა როლი აქვს არჩევნებში გაფრთხილებაში? არჩევნებში, არც გადაჭარბებულად უნდა შევაფასოთ ამერიკის როლი და არც ის არ მინდა რომ დავაგნინოთ და არ მიცეთ მას შესატყვისი მნიშვნელობა. პირველ რიგში მე ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ყველაზე დიდი მონოპოლარი, რასაც საქართველო მიაღწია უახლეს ისტორიაში, ჩემი აზრით არის ის, რომ ჩვენ მოახერხეთ თუ ამერიკელებს ქონდათ ამის სურვილი, მაგრამ რაც თავარია, შედგა ის, რომ ყველაზე დიდი, ძლიერი და საინტერესო სახელმწიფო დღეს არის ჩვენი პატარა ქვეყნის პარტნიორი. და მე მინდა ჩვენ კოალიციაში კარგად იციან ჩემმა თანამებრძოლებმა, რომ
ამ მონოპოლს უნდა დიდი გაფრთხილება. ჩვენ უნდა მოვახერხოთ, არა თუ შევინარჩინოთ, რომ გავაღრმავოთ ამერიკასთან ურთიერთობა. აქ ამოცანა ძალიან მარტივად დგას. ყველაზე ძლიერი და ყველაზე საინტერესო ქვეყანა ჩვენთან დღეს მეგობრულ ურთიერთობაშია. მე ყველაზე დიდი შიში, რაც გამაჩნდა და გამაჩნდა დღესაც, რომ სააკაშვილმა თავისი ქცევით არ მოახერხოს. ამერიკა საქართველოს არ არის არც იმდენად საინტერესო ამერიკისთვის საქართველოს, როგორც ზოგიერთ გონია. აქვს რაღაც ინტერესი, რა თქმა უნდა, ისე არც არავინ არ მოუდოდა და არაფერს გააკეთებდა. მაგრამ ეს არ არის ისეთი დაუსრულებელი და ისეთი ძლიერი და მძაფრი, თუ ჩვენ სწორედ არ მოიქცევით, ჩვენ შეგვიძლია ეს ინტერესები თავისუფლად დავკარგოთ და დაიკარგოს. მე პირადად ძალიან უფრთხილდები ამას, ძალიან ვცდილობ და ვეცდები მომავალშიც, რომ გავაღრმავოთ მათთან მეგობრული ურთიერთობები. რაც შეეხება კონკრეტულ შეკითხვას არჩევნებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის გადასაწყვეტია ეს და ქართველი ხალხის ნებით განისაზღვრება. თუმცა თქვენ კარგად გახსოვთ 2008 წლის არჩევნები და უფრო ადრეული არჩევნების თუ გნებავთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამერიკის და ევროპული ქვეყნების პოზიციას. რამდენადაც დარღვევებზე როგორი იქნება რეაგირება. ეს რეაგირება მარტო არჩევნების შემდგომ არის ძალიან ცოტა. თავშივეა პოზიციის დაფიქსირება საჭირო, რომ ზედმეტ დარღვევებს და ის რაც არაა დემოკრატიული სახელმწიფოს და ხელისუფლების მხრიდან, რომ არ მიიღებენ დემოკრატიული ქვეყნები. რა თქმა უნდა, ამერიკა სამხრივ აქვს გადამწყვეტი სიტყვა ეთქმის. მე და ჩვენი გუნდი ძალიან კმაყოფილნი ვართ ურთიერთობით დღევანდელი ამერიკის. რაც შეიძლება დიპლომატიის დონეზე, მათ არ აქვთ უფლება ზედმეტად შეაერიონ ჩვენს პირად საქმეებში. რაც შეიძლება, მე მგონი, რომ მაქსიმალურად ობიექტური პოზიცია უჭირავს. მე არ ვიტყვი, რომ ჩვენ გვეხმარებიან და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მოახერხეთ ამერიკელებსაც ვაჩვენეთ უფრო რეალური სახე დღევანდელი ხელისუფლების, სააკაშვილის და ხელისუფლების. თქვენ თუ მიაქციეთ ყურადღება ბოლო განცხადებას, ბოლო ორ კვირაში გაკეთდა სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, სადაც ძალიან კაცრად არის მითითებული, თუ გნებავთ თქვენი მეცხრე არხის აპარატურის დაცვასთან დაკავშირებით, მიუთითებს ამერიკის დეპარტამენტი, ახსენებს მედიასთან ურთიერთობას და ბევრ რამეს. ევროკავშირის განცხადება გაკეთდა ძალიან კაცრი ჩვენი ხელისუფლების მიმართ. ესევე ჰელსინკის კომისიაში ამერიკის სენატში იყო განხილვა საქართველოს დემოკრატიასთან დაკავშირებით და იქაც ძალიან კაცრი მითითებებია. ჩვენ მოახერხეთ და ჩვენ დავინახეთ, რაც თავარია ის, რისაც მიმჯეროდა თავშივე, რომ ამერიკელები სააკაშვილს არ უჭერენ ხარს. ამერიკელები არ უჭერენ არც ივანიშვილს ხარს, ამის ხაზგასმაც მინდა და მაქვს სურვილი, რომ არავის გაუჩნდეს იმის ილუზია, რომ იქ რაღაც დამატებითი რაღაც ქვეარხები მაქვს. ამერიკელებმა მკვეთრად აჩვენეს, რომ ხარს უჭერენ ჩვენს ქვეყანას და ეს ქვეყანა მათთვის საინტერესოა, თუ გნებავთ იმ კუთხითაც, რომ ქვეყანა განვითარდეს დემოკრატიზაციის გზით. და მეც და ჩვენი გუნდიც ძალიან კმაყოფილნი ვართ, რომ ამერიკელებმა ძალიან იოლან, ძალიან მარტივად დაინახეს ის, რაც კარგად არ იცოდნენ და მათ არ იცოდნენ და კარგად გააცნობიერებს დამატებით, როგორი ხელისუფლება ყავს ჩვენ. და შესატყვისად მე მგონი, რომ ძალიან ობიექტური პოზიცია უჭირავს. ზედმეც არ ჩაერევიან, ჩვენ გასაკეთებელს ისინი არ გააკეთებენ, მაგრამ ობიექტურ პოზიციას დაიჭერენ და უკვე ყველანაირი მათქმედებაში ეს ჩანს და ძალიან კარგია და ჩვენს შევეცდებით ეს ყველაფერი დავაფასოთ და შევინარჩუნოთ ესეთი საინტერესო და დიდი მეგობარი. გასწრებია, მადლობა და ბოლო შეკითხვა მაქვს მე არ შე ესეთ ნატო სამიტთან დაკავშირებით. მოლოდინი რა იყო და რა არის შედეგი? მოლოდინი ახლა ამას სააკაშვილი მითამართლებს, რომ ეს არ იყო სამიტი, რომელიც სახელმწიფოებს ღებულობს, მაგრამ რომ ყოფილიყო ესეთი, რა თქმა უნდა, საქართველოს დღეს არავინ არ მიიღებდა ნატოში. და მოგახსენებთ, რომ მე მითქვამს, არ მახსოვს როდის და რომელ ინტერვიუში, მაგრამ დღეს მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა, რომ ნატოში საქართველოს ვერ მიიღებენ, სანამ სააკაშვილია ხელისუფლებაში და სააკაშვილია პირველი ხელისშემშლელი საქართველოს ნატოში სწრაფისკენ. ნატო არ არის მარტო სამხედრო დაწესებულება, ეს არის ამავდროულად ნატო ითხოვს დემოკრატიულ ინსტიტუციებზე დაფუძნებულ სახელმწიფოსთან ურთიერთობებს. შესაბამისად, ის რაც გააკეთა სააკაშვილმა, რომ რეალურად ავტორიტარული სახელმწიფო დაახვედრა ამერიკელებს, ნატოს ესეთ სახელმწიფოებთან ურთიერთობები არ მოსწონს და არ უნდა. ჩვენ მოვალთ ძალიან სწრაფად შევცვლით სიტუაციას და ჩვენ რეალურად და არაფასადურად, რასაც სააკაშვილი გვირდება ბოლო წლები, სადაა რამდენიმე წელიწადია გვირდება, აი ნატოში უნდა ვიყოთ უკვე რამდენიმე წლის წინ უნდა შევსულიყავით, როგორც ეს განცხადებებს აკეთებდა. Ну, იმის ვერ სიცრუესთან ერთად ესეც მინდა რომ შევახსენო. ჩვენ მოვალთ და რეალურად შევქმნით პირობებს იმისთვის, რომ საქართველოს კონდეს რეალური გზა ნატოში და არა ეს
ფორმალური და ფასადური, რასაც მუდამ ქვირდება ხელისუფლება. კიდევ გიმეორებთ, რომ ასეთი ინსტიტუტებით ავტორიტარულ სახელმწიფოს ნატოში არ მიიღებენ. ჩვენი მოსვლიდან გაჩნდება რეალური შანსი, რომ სწრაფად ჩვენ გავხდეთ ნატოს წევრი. დასწრებემ ძალიან დიდ მადლობას ჯიხთით მოგზანებისთვის. დიდი მადლობა თუ უფლებას მოგცეთ კიდევ ერთხელ ვისარგებლებ თქვენი ტელევიზიით და კიდევ ერთხელ თხოვ თბილისელებს და საქართველოს ჩვენ არ ვეპატიჟებით ყველას, თუმცა მოხარული იქნები თუ რეგიონებიდანაც ჩამოვა ხალხი ხვალ და განსაკუთრებით მინდა რომ თხოვ თბილისელებს არ დაიზარონ. არ დაიზაროთ, ჩვენ უნდა დავებრუნდოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ რომ ჩვენი ეს ყველაფერი და ხვალ ერთად დგომით ჩვენ უნდა ვაჩვენოთ დიდი ძალა, რომ ქვეყანა ჩვენი და ჩვენ გამემზადოთ და ხვალ ვიწყებთ იმისთვის, რომ შემოდგომამდე მთელი ქვეყანა ერთმუშტად შევკრათ და მშვიდობიანი გზით დაიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა ამ არჩევნებში, რომელსაც ჩვენ ველოდებით შემოდგომას. ძალიან დიდ მადლობას ჯიხეთ ბატონო ბიძინა სტუმრობისთვის. მე შეგახსენებთ, მეცხრე ხერხი საინფორმაციო გამოშვების სტუმარი იყო ბატონი ბიძინა ივანიშვილი.